ჩვამა, იგივე ბაკლანი, ჩინეთში უკვე 13 საუკუნის განმავლობაში გამოიყენება სათევზაოდ. თევზაობის დაწყებამდე მეთევზე ფრინველს კისერზე თოქს უჭერს, ისე რომ მან თევზი არ გადაყლაპოს და არ წავნოს ცხოველს. როგორც ყველა მეთევზეს, მასაც აქვს თავისი საყვარელი ადგილი. ამ პროცესს მოთმინება და სათანადო ადგილის მოწებნა სჭირდება. ფრინველები ნავს მიყვებიან და ყურადღებით აკვირდებიან ნებისმიერ მოძრაობას. თევზის დანახვისას ძალაში ინსტინქტი შედის. ნადავს ისინი მაღალი სიზუსტითა და სიჩქარით მისდევენ. მათ ამაში მემბრანებიანი თათები ეხმარებიან. რინველს თევზი მალევე ზედაპირზე ამოყავს. ისინი ცნობენ თავის პატრონს, მის ხმას, ნაოს, რომლითაც გადაადგილდებიან და თავისით ბრუნდებიან მასთან. ზოგჯერ გამომაცხრები არიან და არ შეუძლიათ თავის დროზე გაჩერება. მეთევზე ფაქიზად იღებს ნადავს, ისე რომ არავნოს თავის პატარა მეგობარს. მსგავსი თევზაობის სტილი ერთი შეხედვით ძალიან ადვილად გამოიყურება, თუმცა სინამდვილეში ეს საკმაოდ რთული საქმიანობაა. ჩვამებმა თევზით მდიდარი ადგილი იპოვეს. ერთ ჩვამას დღეში 10 კილოგრამამდე თევზის მოპოვება შეუძლია. მეთევზეს მოსწონს ამგვარი თევზაობა. ამ პროცესს მისთვის სიხარული და კმაყოფილება მოაქვს. ეს არამხოლოდ სამუშაოა, არამედ კარგი გართობაც მისთვის. ეს უნიკალური და ძლიერი კავშირია ადამიანსა და ფრინველს შორის. მეთევზეს აბედნიერებს ამგვარი თევზაობა. პროდუქტიული დღის შემდეგ ჩვამებს დასვენება და ბუმბულის გაშრობა სჭირდებათ. სხვა წყლის ფრინველებისგან განსხვავებით, მათ არ აქვთ წყალგაუმტარი ბუმბული, რომელიც ჰაერის ბუშტუკებს შეიცავს და წყლის ქვეშ ცურვას აფერხებს. სიჩქარეს თავისი ფასი აქვს, ამიტომაც ჩვამები თევზაობის შემდეგ შრებიან მზეზე. ყოველ წელს სულ უფრო მცირდება იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც ამგვარად თევზაობს.